როგორ ტარდებოდა არჩევნები საქართველოში, საქართველოს არქივებში დაცული უნიკალური მასალა ცესკოს ცენტრალურ ოფისში გამოიფინა. გამოფენაზე 1918-2008 წლების საქართველოში ჩატარებული არჩევნების ამსახველი ფოტო, ვიდეო და ასევე ჟურნალ-გაზეთებში დაბეჭდილი მასალები, მათ შორის გასულ საუკუნეში დაბეჭდილი წინასაარჩევნო პლაკატები გამოიფინა. გამოფენის ფარგლებში ხელი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ეროვნულ ბიბლიოთეკას და ეროვნულ არქივს შორის თანამშრომლობის მემორანდუმსაც მოეწერა. ეს გამოფენა ერთობლივად ცენტრალური საარჩევნო კომისიის, ეროვნული არქივისა და ეროვნული ბიბლიოთეკის ძალისხმევით შედგა და მე ვთვლი, რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, აჩვენებს საქართველოს ისტორიას, აჩვენებს, რომ არჩევნები რეალურად არის ერის შემოქმედი. ჩვენ წარმოვადგინეთ ეროვნული არქივის საცავებში დაცული დოკუმენტები, რომელიც ძალიან საინტერესო მასალა გახლავთ, ფოტომასალა, წერილობითი მასალა და საბჭოთა პერიოდის კინომასალა. ეს ყველაფერი ძალიან კარგად მიგვანიშნებს იმაზე, თუ როგორი იყო ქართული საარჩევნო ისტორია, ქართული პოლიტიკური ისტორია ზოგადად, რა ძირითად მესიჯებს გვთავაზობდნენ სხვადასხვა დროს სხვადასხვა პოლიტიკოსები.